განვაგრძობთ გადაცემას, ვსაუბრობთ კორონავირუსის პანდემიაზე, რომელმაც ძალიან შემოგვიტია ბოლო პერიოდში. მაია ბუწაშვილი, ვახტანგ კალოიანი არიან ჩვენი სტუმრები. მოდით ვისაუბროთ იმაზე, მოკლედ ვსაუბრობთ უფრო სწორად და გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, როგორ უნდა იმუშაოს ამ სისტემა. მოკლედ, ქალტო მაია, თუ წამოგვეშველება ონლაინ ექიმი და გაიზრდება ეს შესაძლებლობები, კი ბატონო, ძალიან კარგია, მაგრამ ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა. ერთი შეხედვით თითქოს გვეჩვენება, რომ პიკზე ვართ უკვე, მაგრამ მერე კიდევ და კიდევ იმატებს და იმატებს, ხო? თქვენი, არ ვიცი, პროგნოზი რთულია ამ შემთხვევაში, მაგრამ სადამდე, თქვენი აზრი გვითხარით, სადამდე შეიძლება, ვარაუდი გვითხარით, სადამდე შეიძლება მივიდეს ეს ზრდის მაჩვენებელი, რომელსაც მიყვება და მიყვება გარდაცვალების მაჩვენებელი? ჩვენ მაგალითები გვაქვს სხვადასხვა ქვეყნების და ზოგიერთ ქვეყანას გარკვეულად გავართ, მაგალითად რეგიონის ქვეყნებიდან, შეიძლება სომხეთის მაგალითით ვიხემძღვანელოთ, იმედი არ გავიმეორეთ. კმა გადაიარა თითქოს და მერე რაღაცა ცოტა კიდე. კი, უბრალოდ აი რაოდენობა ვთქვათ მილიონ მოსახლეზე დაახლოებით, იმედია ბოლომდე სომხეთის ვარიანტი არ გამეორდება და უფრო მსუბუქად გადავივლით, ალბათ ახლა რაღაცა პარამეტრებით შეიძლება ჩვენ ჯანდაც სისტემა ცოტა ჯობდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაახლოებით მოწყობით გავართ და ძნელია კიდევ ამ პროგნოზირება, მაგრამ დაახლოებით აი ჩვენი ტიპის ქვეყნების მაგალით შეგვიძლია შევხედოთ, რომ ვიხემძღვანელოთ. რაც შეეხება ჩვენთან, ნუ ჩვენ ვხედავთ ახლა აჭარაში ალბათ უკვე უახლოვდებით პიკს, თბილისშიც მალე, მაგრამ აი მთელ რიგ რეგიონებში ჯერჯერობით ერთეული შემთხვევები სადაც არის, სამწუხაროდ იქვე ვერ გავექცევით. მეორე მხრივ შეიძლება კარგი იყოს, რომ პიკი ვთქვათ გადაიარეს თბილისში და შემდეგ იყოს პიკი, რო არ დაემთხვეს სხვადასხვა რეგიონებში, არ არის ასე? აი ამერიკაში მაგალითად სხვადასხვა შტატების მიხედვით იყო, როგორც მახსოვს იქ აბსოლუტურად სხვანაირი გრაფიკები არის. ალბათ ახლობით მსგავსი იქნება, აქაც უკვე ჩანს, ნუ დაიწყო აჭარა, ახლა ეპიცენტრი იმერეთის კენტრი. თბილისში გვაქვს ახლა პიკი? რა ვიცი, პიკისკენ მივდივართ სავარაუდოდ. და ალბათ სავარაუდოდ უნდა ველოდოთ კიდე უფრო დამძიმებას ვითარებს. არ ვიცი ახლა დინამიკა, რასაც გვიჩვენებს, ჯერჯერობით ალბათ შემთხვევების ზრდა ცოტა ხანი კიდევ გვექნება. თქვენ გითხარით, თუ შეიძლება თქვენი აზრი ჩაკეტვასთან დაკავშირებით. ხელისუფლება ამბობს, რომ ვეღარ ჩაკეტავს. ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ну ай састрафо ჩავკეტოს, ყველა გამოკეტოს სახში. მე სიმართლე გითხრათ, თავის როზე რო ჩავკეტოს, მაშინ არ მესმოდა საერთოდ რატო ჩავკეტეს და დღესაც არ მესმის ეს აბსოლუტური ჩაკეტვა რა არის და რატო უნდა ჩაიკეტოს აბსოლუტურად. თუმცა ექიმების კუთხით მესმის, რომ ექიმები, ვთქვათ ეპიდემიოლოგები იყვნენ მომხრე ჩაკეტვის, იმიტომ რომ ჯანდაცვის სისტემაზე ძალიან დიდი დარტყმაა დღეს. თქვენ როგორ ფიქრობთ? უნდა ჩავკეტოთ, არ უნდა ჩავკეტოთ, ნაწილობრივ უნდა ჩავკეტოთ, თუ რა უნდა გავაკეტოთ? აი ეს ტოტალური ჩაკეტვა, რაც იყო გაზაფხულზე, რა ვიცი, ჩემი პირადი აზრით მიუღებლად მეჩვენება, თუ მივადექით იმ კრიზისულ მომენტს, საბედნიეროდ ჯერ მაინც არ არის ჯერ იმ კრიზისულ მომენტში. არა, პრინციპში ჯერჯერობით ჰოსპიტალიზაცია ვისაც ჭირდება, ერთეული შემთხვევები არის, რომ რაღაცნაირად მოუწესრიგებლობის გამო გარეთ ჩებიან, მაგრამ მასიური ხასიათი, რომ მძიმე პაციენტები ქუჩაში გრჩებოდეს, საბედნიეროდ ესე არ არის. შემიძლია თქვა მაინც დავომშვიდო ჩვენი მოქალაქეები და თუ ამ კრიზისულ სიტუაციას მივადექით, რომ მართლა ჰოსპიტლები გადაჭედილი იქნება, მერე ალბათ გამოსავალი ეს იქნება, მაგრამ ჩვეულებრივ ტოტალური ჩაკეტვა უნდა იყოს. ჩაკეტვის გარეშეც გადავიტანოთ ეს ყველაფერი. თუ სრული ვთქვათ გადაჭედვა მოხდება, ალბათ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ კიდევ ამბობ, თუ ეს სისტემა აეწყო, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ და განტვირთვა მოხდება, მე მგონია, რომ უნდა დაალაგდეს ყველაფერი და ასე თუ ისე გადავიაროთ ნაკლები დანაკარგებით. ეხა ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, გასაგებია, რომ გავრცელების შემცირებაზე აქცენტი მნიშვნელოვანია, მაგრამ აქ უკვე კონტროლი ცოტა დაკარგულივით გვაქვს. ეხლა მთავარი აქცენტი უნდა იყოს, რომ ძიმე პაციენტებს რაც შეიძლება ადეკვატური მოვლა ქონდეს და რაც შეიძლება მეტი ადამიანი გადარჩეს. აქ აქცენტი ეხლა ძიმე პაციენტების მოვლაში გვაქვს პრობლემა. მეს რეანიმატოლოგი კოლეგები ხარ ხოლმე, მაინც ერთმანეთის შესახებ საუბარი არ გინდათ. თუნდაც წავე ოპონენტები იყვნენ ექიმები ჩემი დაკვირვებით, მაინც ერთმანეთის შესახებ და ერთმანეთის შედეგების შესახებ წავედ ნაკლებად საუბრობენ ხოლმე, როცა მივა საქმე უკვე უშუალოდ კლინიკებში ამ პაციენტებს როგორ უვლიან და
ჩემი აზრით ეს არ არის სწორი. მითხარ თქალთან მაია, ამ ადამიანებს აქვთ ადეკვატური მკურნალობა? Ადამიანური კვალიფიკაციის თუ რა ვიცი რესურსების სუფთესტი მედიკამენტების თუ რა ვიცი მე აღჭურვილობის თვალსაზრისით. რა შეიძლება კვალიფიკაციით დავიწყებ? ახლა კვალიფიკაცია ზოგად კვალიფიკაციაზე არ შევჩერდები, უბრალოდ გამოცდილება ასეთი პაციენტების მართვის, ეს ხომ სულ ახალი რაღაც არის განსხვავებული. ნაკლებია რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანაში, თუნდაც იმიტომ რომ რაოდენობრივად ცოტა ნანახი. Გამოცდილება რომ ძალიან მე ხა 20 წლის წინ თავი ძალიან კარგი ექიმი მეგონა და ვერანაირ შემკადრებდა რომ ვთქვათ რაღაცა მაკლდა გამოცდილება, მაგრამ წლები ბევრი შემთხვევა როცა ასობით ნახულობ უკვე სულ სხვანაირად უყურებ. Амитом გამოცდილება თავისთავად თუნდაც იმიტომ რომ რაოდენობრივი მაჩვენებლებით ჯერ არ ქონია ნაკლებია. Амитом აი სულ მაგას ვამბობ რომ იმ ქვეყნების გამოცდილება და ცალკეული შემთხვევები და ირჩეოდეს კონსილიუმის წესით ტელეკომუნიკაციის თუ არ არის. Არა, ცალკეულს გეცოდინება. სხვადასხვა ექიმებს რაღაც Facebook ჯგუფები აქვს შექმნილი და ინდივიდუალურად უზიარებს გამ. თუმცა ხო არის უკვე სოფლიო გამოცდილება. მადლობა ქალტომა, თქვენ რა სიტყვით მადლობა. ძირითადად აღჭურვილობის თვალსაზრისით გარკვეული პრობლემები არის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტებში, არის ძალიან მნიშვნელოვანი აღჭურვილობითი ნაწილი, მაგალითად მაღალნაკადური ჟანგბადის ხოლოდ რამდენიმე კლინიკას აქვს, მაშინ როცა ეს აუცილებელი იყოს ქვეყანაში არ არის სოფლიო, თქვა რომ პლაკვენილი და რემდესივირი არ შეიძლება მკურნალობაში გამოიყენებოდეს. ბატონი თენგის ცერცვაძე დაჟინებით ჯერ პლაკვენილისტი იყო და ახლა რემდესივირი კითხვა ბატონმა ამირან გამყრელძემო, ჩვენ მხოლოდ კვლევის ფარგლებში ვიყენებთო რემდესივირსო? მას შემდეგ რაც ჯანმომ რადიკალურად კვლევებში ჯერ დარეგისტრირებული არა ვართ რამდენად, მაგრამ საქართველოში ხო ვიყენებთ რემდესივირს? არ ვიყენებთ? ჯერ არა. რამდენი? ჯერ არა. არა, ეხა ვთქვათ, მოკლედ ჩემი ინფორმაციით ჯანმომ ჩვენ კლინიკურ კვლევის ნაწილი არ გამხდარვართ და რემდესევირი სავარაუდოდ შემოვა ჩვეულებრივ კლინიკურად, ანუ ალბათ სამინისტრო შეისყიდეს. და რატომ? როცა დადასტურდა უვარგისობა. Ну, ჩემი პირადი აზრია, რომ იმ კვლევებზე დაყრდნობით, რაც ჩვენ დღეს გვიჭირავს, რემდესევირზე არც ერთი თეთრის დახარჯვა არ ღირს. თუმცა ყიდულობს, ხო? აი, ამას ვამბობთ, უშუალოდ მკურნალობის ნაწილზე რომ გადავიდეთ. ახლა საკითხი და იმედია, რომ პლაზმის რეკლამირება მიდის და ამ დროს იდება და იდება, ვთქვათ, სამეცნიერო ნაშრომები თუ პრაქტიკული შედეგები, რომ შეიძლება საშიშიც კი იყოს ეს პლაზმით მკურნალობა. ეხლა უკვე მოდი ამაზე ვისაუბროთ, უშუალოდ მკურნალობის პროცესი რამდენად გამართული გვაქვს ბატონო ახთან თქვენი? მკურნალობის პროცესი ძირითადად გამართული. Плазмас. Сторад მკურნალობენ. ძირითადი პრინციპები დაცულია სწორად. რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობს გარკვეული, თქვათ, გადაცდომები ან გარკვეული შეცნობები, რაც შეეხება პლაზმას. და თქვათ, პლაკვენილის ალკე თემა და დაუბრუნდები არ გავექცევი მაგ კითხვას. ცოტა დრო გვაქვს. პლაზმასთან მიმართებაში არის წინააღმდეგობრივი კვლევის შედეგები და იგივე პლაკვენილთან დაკავშირებით. თუ ეს იქნება კლინიკური კვლევის ფარგლებში, აბსოლუტურად გასაგებია და მისასალმებელია, ოღონდ ამის შესახებ უნდა იყოს ინფორმირებული პაციენტი პირველ რიგში და უნდა რა თქმა უნდა იყოს ინფორმირებული სწორად და ჩემი აზრით ამაში ბიუჯეტის თანხის დახარჯვა არ იქნება გამართლებული. იგივე დამოკიდებულება ჰქონდა ჩვენ ყოველთვის პლაკვენილის მიმართას. როგორც კი დაიდო შედეგები, რომ ის არ ამცირებს და არ აუმჯობესებს გამოსავალს, არ ამცირებს სიკვდილობას, ზუსტად ისე. თუ კვლევის ფაქტი და ეს კვლევები გრძელდება და ბევრი წელი გაგრძელდება რემდესევირთანაც და პლაკვენილთან მიმართებაში, თუ ჩვენ ამას მივცემთ კვლევის ფორმატს და ამაზე პაციენტები იქნებიან ინფორმირებული, ამაში ცუდი არაფერი არ არის. მაგრამ თუ ჩვენ ამას თუ ჩვენ არ არის ცალ მაგაში ჯერჯერობით კვლევები არის წინააღმდეგობრივი. არის უმრავლესობა არა არ არის ცალსახა, არის უმრავლესობა მისი ეფექტი ის არ ამცირებს, თუმცა ჯანმოს რეკომენდაცია არ არის ცალსახა რეკომენდაცია და ეს არ ნიშნავს რომ კვლევები უნდა შეწყდეს მაგ მიმართულებით. ის მისი უხიფათობის ვთქვათ დერეფანი არის და შესაბამისად
კვლევებში ამ მედიკამენტებს არსებობის უფლება აქვს ხასუსო კვლევებში თუ მოხალათები ცალსახად ბიუჯეტის თანხა ამაზე არ უნდა იყოს. განაბიჯები უნდა გადადგას ხელისუფლება, მოდი კიდე გავაგრძელოთ ჩამოთვლა დაიწყეთ თქვენ. ხელისუფლებას აქვს ძალიან მარტივი ნაბიჯები გადასადგმელი. ეს შესაძლებელი არის განხორციელდეს სწორი მართვით და ადეკვატური მართვით რამდენიმე კვირაში. Первое, если я сел до обрудеби, а стормети ожахи секимис адекватно мосовида, чвени катулит, унда гасам магдес, мотсулоба им арсебулда мосалобнели эпидемиологию витаревис михен. Шемеор, хоспиталури секторы, хоспиталури секторы, хоспиталури секторы, мосалобнели да тревандели монацемебит, унда каор магдес, хазгасмит. Каур Магдес, раз Раз чвени техникуре ахчурулобис пиробебши да чвени тхват инфекциис контрольс пиробебши дарцовнебули ва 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 ва
сабам из гамости лектрепс. Уголот арак хаузда имито. А мы давали цалиан сори, когда спетили бы, и холот минда тварвац аргамочидес, и сором холоте. Абсолютно сори, когда спетили бы, и холот, магали тетен копилиоз да метертмете кархнис сават копос, когда цемам тлиан ковицен, и сарим цлаври центри, и сарис диди клиника, масаак серьезули реанимация, да ик ერთ სისტემაში იქნება მოქცეული იმ COVID ინფიცირებული პაციენტები. ეს არის სწორი გზა. მანდ ხანს რატომ არ გაკეთდა ეს ყველაფერი? აი მანდ უკვე აღარ ვიცი ხოლმე რა ვთქვა, რატო არ ველოდით ამას? ბატონო, აი ბატონო, მოქმედობა ჰიბრიდულ კლინიკებზე და რა უნდა გავაკეთოთ ეხლა? სასწრაფოდ კიდე რა ნაბიჯები უნდა გადადგას? Ну ეს ონლაინ ექიმი, კი ბატონო, 112 შესაძლებლობები უნდა გაიზარდოს, კიდე რა უნდა ვქნათ სასწრაფოდ? ყველა ექსპერტებთან აუცილებლად და თითოეული შემთხვევაში კონსილიუმის წესით განხილვა გამოცდილების მქონე ექიმებთან ერთად. ჰიბრიდულ კლინიკებს რაც შეეხება, თუ მაინც და მაინც აუცილებელია და უნდა დაიტოვოს, დარჩეს მუდმივად, აი ძალიან ხშირად სულ ტრენინგი ინფექციის კონტროლთან დაკავშირებით. ეგეთი ტრენინგები ხა ჩვენ თვითონ ჩავატარეთ თავის დროზე, მაგრამ თუ მუდმივად განახლებადი არ არის, დუნდება ყურადღება, ამდენი საქმე როცა აქვთ ადამიანებს, ძალიან ბევრი წესის დარღვევა ხდება და ნუ ახალიდან არ უნდა გამოგვეცალონ ექთნები და ექიმები, აი ამაზე ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ. ეხლა ისეთი აჟიოტაჟი შეიქმნა, რომ უკვე ეგ ნაწილი თითქოს ისევ მიგვავიწყდა. გაზაფხულზე ძალიან აქტიურად დავიწყეთ მე და ეხლა უკვე ვიღასალია მაგისთვის, მაგრამ ისე უნდა გაგვახსენდეს, რომ ეს დანიშნულოვანი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ნელ-ნელა გამოგვეცალნენ ხელიდან, ანუ დაინფიცირდნენ ექიმები და ექთნები, машин უკვე რესურსი შემცირდება კიდევ უფრო და ამიტომ ეს ინფექციის კონტროლის თემა უცებად ისე უნდა წამოვიდეს. დიდი მადლობა გაცმაში მონაწილეობისთვის. ნახოთ, დავალოდოთ მივადანოთ ალყური ამ დრამატულ ვითარებას. მაე ბუწაშვილი, ვახტანგ კალოიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადავდივართ ჩვენ შემდეგ სტუმართან, ვატო სურგულაძე, ლელო საქართველოსთვის წევრი.